კუნძულის ამ მიდამოებს მეცნიერები ხშირად ექსპედიციებისთვის იყენებენ. ეს განსაკუთრებით ხშირი გახდა მე-20 საუკუნიდან, როცა ნასა-მაც კი აქ ჩაატარა საველე კვლევები, რადგან ეს ლანდშაფტი ყველაზე მეტად გავს მარსის ზედაპირს. ვულკანური ქვიშა, ხავსის სუსტი საფარი და წყლის ნაკლებობა ქმნის ერთ-ერთ ყველაზე უცხო გარემოს ჩვენს პლანეტაზე. აგრძელებ მოძრაობას ამ უსიცოცხლო ველებზე და შუაგულში ხედავ ყველაზე შთამბეჭდავ მთა მაელეფეთს. მას აქვს თითქმის იდეალური კონუსური ფორმა და დაფარულია ხავსით, რომელიც მხოლოდ რამდენიმე თვით ჩნდება. დანარჩენი დროის განმავლობაში ეს ადგილი უბრალოდ დახურულია მნახველებისთვის.